გვაქცევდნენ ყურადღება, მანამ ვიყავით სასტუმროში. 31-ში რაც შევედი ჩვენ სახლებში ქირით, მართალია თვითონ გვიხდიან ქირის ფული, მაგრამ არანაირი ყურადღება არ აქვს. არანაირი არც ერთი ყურადღება. გადასახადი სუბსიდიაც რო არ იყო, მაშინ ჩვენ ვიხდიდით 90 ლარი, 80 ლარი. აი რატომ უნდა გადავიხადოთ 260 ლარი ზედმეტი, ხო? იმხელა თანხაა მოსული გაზის და ვამბობთ, როგორ უნდა მოვიქცეთ, დატოვეთ სხვა სახლებში შედით. სადაც მივდივართ, ყველგან ცენტრალურია, TBC ბანკთან ვიყავით, ცესხი გამოვიტანე, რომ შევიტანო გაზის ფული. მომავალ თვეში ახლა კიდე ეგრე მოგვივა. უნდა დაანგრიონ, უნდა აშენონ, მალე გაკეთდეს ყველაფერი და დრო მოგცეთ. ყველგან არის კომპენსაცია, ყველგან არის ყურადღება, ჩვენთან არანაირი მიგდებული ვართ უპატრონოსავებით. ვურეკავთ, არ არის პასუხი მოსული. როგორ შეიძლება ესეთი უყურადღებო, ხო?